საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრმა საკრებულოს საბურთალოს რაიონის მოსახლეობას ჩააბარა ანგარიში. დავით ზურაბიშვილმა ჯორჯიან ვოთერენფაუერთან წარმატებულ თანამშრომლობაზე და განხორციელებულ პროექტებზე ისაუბრა. გადაწყვეტილი მაქვს, რომ რეგულარულად კონდეს ამანგარიშის ესენ მოხდეს ამანგარიშის ჩაბარება, თქვა სამთვეში ერთხელ, ანუ მოსახლეობა იყოს საქმის კურსში, რასაკეთებს მაჟორიტარი მათთვის, რა პრობლემებია, როგორია მისი ხედვა, რომ ახლაც მე შევეცდები ახსნაერ დაუხსნა ხალხს, რა გავაკეთე, რისი გაკეთება შევძელი, რის გაკეთებას ვაპირებ, რა პრობლემებს ხედავთ, ასევე მოისმინო ამჩევლისგან რაღაცა მათი პრეტენზიები, თხოვნები და რა ვიცი, ნახოთ მიდის სამუშაო პროცესი.